ძალიან ისევაც. მეც მიყვარ ხარ. მოკლედ. აა მიუხედავად იმისა, რომ მართლა ძალიან მთელი გულით და სულით და მთელი ჩემი შეგნებით ძალიან მინდა და ყოფილიყავი ბავშვებთან ერთად, იმ ადამიანების გვერდით, რომლებთან ერთადაც გავატარე სამი თვე და მინდა რომ ფინალზეც აუცილებლად მათ ერთად ყოფილიყავი და ძალიან გული მწყდება საბოლოო ჯამში, მაგრამ არ მინდა ახალი წელიც კონცერტში გავატარო, გაქცევა გამოქცევებში და ესე შემდეგ. ამიტომაც გადავწყვიტე ბევრი ფიქრის შედეგად, რომ დარჩენილიყავი სახლში, შევხვედრილიყავი ჩემს მეგობრებთან და საყვარელ ადამიანებთან ერთად. ამიტომაც გადავწყვიტე ესე, რომ ჯობდა სახლში ყოფნა. არ მივდივარ ვინაიდან და რადგანაც. კიდევ ერთხელ გამეორდები, რომ არ მინდა კიდევ ანუ ახალი წელიც ჩავიშხამო, ამიტომაც ჯობია რომ ვიყო სახლში და გავატარო ეს დრო ჩემს მეგობრებთან ერთად. ხა, არ ვიცი მე ზოგადად რა შეიძლება მომხდარიყო, შეიძლება მოსულიყვნენ ეს ადამიანები, შეიძლება არ მოსულიყვნენ, არ ვიცი, ამიტომაც შეიძლებაზე ვერ წავიდოდი და გადაწყვიტე სახლში ყოფნა. რა შეეხება დანარჩენს, აუცილებლად მე თქვენთან ერთად ვარ, თქვენს გვერდით. თვარ ვისაც ეს მაგას ხაცა. დასაპირებ აბა როგორ უნდა შეხვდე ახალ წელს? ჩრდილკასთან ვარ სახლში, შევხვდებ ახალ წელს, ას 2-ით. აი, გესალმება. მართლა? აი, მე რომ ხელაპატიები არ ვერასრულები და და მეშინ. ერთი ღმერთის მაშინია და მეორე მაგის მერე. მამუჩი მე და ეხა მანდ მე ხონდა დავდიოდე. დინას რომ მოვიგებო მერე სახელოსნოში დავიდეთ. მე ისეთი გრანდიოზული კაბა მქონდა შერჩეული ფინალისტვის და მაგას სახელოსნოში ჩავიცმე მაშინ და მოხდა. სახელოსნო ვერ გაიხსენა და ხიდის თავში. აა მინდა თქვენთან. ბეგიც კი მომიდა, გოგო, ბეგი. ტიპი არა, ტელეფონიტირა. ბეგი. ხო ის როგორ მომიდა? ეს ტელეფონი უჭირავს ხელში, ახალი ტელეფონი ვიყიდე და დადის თავის 15 პრობაქსით ყველა საათი. გამოუვარა პროდიუსერიდან დასკამო. ვიყიდეო? ბარო. მარტო. მარტო ხარ, არავინ არ არის? რავი, ხო ის როგორ ორი პრანჭებიან ხო მე გეგონა და ერთი მე ვაკლი ვარ კიდე ვინ არ არის? აა კიდე ბესო არ არის? ხო. აი ეს მონაწილე რო შემოვიდა და მე ეგრევე რო წავიდა, ვინ იყო დათა? ხო, დათა არ არის. დათა. ანანოს არის? ანანო არის? ხო, წაგან მოვიდა. 9 საათის დაგვიანებით. ხო, მოდი. თან ლაივში ვარ. აი. რატო არ ხარ გოგოა? გადაწყვიტე რომ კიდე მოყოს რა. გულით მანდო ხარ. დიალეს ამჟამად გულები და ეს. ეს მოესწარეს შეიძლება ბაბა ერთმა. ხო იცი ხა ძალიან მინდა და ყოფილიყავი, მაგრამ დღესაც აი შოუ არ შემეძლო. ეს უნდა დასკრინო უყურე მე და ბზიკო ერთმა ეს ხელს ხვი. უნდა დასკრინო ბაცა და
გადაღებულია. ბოლო სერიაში ალბათ არ ვიცი რაღაც ანა და ისეს კახაბერს ხალ გადახვევი ერთმანეს. ესეთები ხდებოდა. ანა და კახაბერ. და ხელს გადახვევი ერთმანეს ჩაიწერები. თორე სამი და ჩახუტებული ხო? აა, რე დაო, ცა წავიდა თავისი ჯუფიკო და მიუცოს ხდა მე ანათეს. აი შენ უნდა ნახო ვიკის და ანას ურთიერთობაზე მე ვდნები და მე ვიყავ. დაქალები არიან. ო! კაბებს წორებენ და გოგო რას შვები ამ საღამოს და აი აბარასა. აი ის რა გადაუბა არის აი ხომ დაჯდა ესა და ყველას უყურო რა, ვინც ცხუბობდით ყველანი ეს ერთმანეთთან რა ეხუტებიან ეფერებიან რა ესე. აუ ბატონო, და ხო ბატონო. სადაც მე და შენ ლაპარაკო, ამას ცოტა ვერ გავწევთ. აი ამას. აქ ვზივარ და გაქანებული ADHD ვარ და ნერვები დამაწყვეთ და სამწიწკა. არა, უშენოდ ხელს არ მოგიდებდი მე ამას. ბოდიშკით. ესე. მიგაჭავეს და გამოვიდეთ. მიგაჭავეს. პირველ რიგში ვზივარ იქით პირველი რა. და რაღაცა ეს საახალწლო ტოტი არის გამოშვერილი და მე სულში მეფათურება და არ შემილია და გაუცნია. რომასაც რამდენხანში იწება? 11-ის ნახევარიო, ესე იძახიან და პირველზე უნდა დამთავრდეს წესით. იმიტომ რომ მე შენი ხმაო თუ რაღაცა იწება. კაი, წარმოთავები, ძალე. ამდეს რატო გელაპარაკები იცი? თან გიქხარი, 1 საათი დრო არის და ჰა, უცბოთ, აბა. არა, ვერ მოვასწრებ. აი, ეს ექსპრონტად შემოდი, რა. საჩუქარი ფინალისტს უნდა თქვა და ჯუფიკოს და ანათეს საჩუქარი გაუკეთე და შემოდი, შემოვიჟე. ვერა. ანათეს. ვიდი რა? ვერ მოვასწრებ. ბარკეტს შემოირბინე. ბარკეტს ჩვენთვის დაუბრუნდი. ორამდე ვერ მოვალკა. მეჩანდეც აქ არის და ესე შემოირბინეთ, შენ დამეჩანდე. ანათე შენთვის დაუბრუნდი რა სამართლებაში რა წერტო. მეჩანდე მომიგონა ხო ეს შემოდანი. აქამდე ხო ვერ გამომიგზავნა, იმიტომ რომ მე ხო ფიქსირებული მისამართი არა მაქვს, მან ხან ეთქო ხან იქვიდექი, ხან აქვიდექი და მისამართზე ვერ გიგზავნა და ხა გამომიგზავნა რა, მომიტანა თავის ხელით. ძალიან ის როგორი პოზიტივის უფოს და უნდა მოხვიდე აქ რა თქო. აუ მე ისმის ხო იცი რატო თარიღი. კიდე ყველანი მიდივართ მე სახელოსნოში. დავაი. არ ვიცი. მაგრამ ალეკოს მე. აი. ჩვენი ძადა მეგობარ. როგორ? მოდი ტაშით გავავხეროთ, აი არა წამოვიდეს, აბა ტაში. უუუუ! რა გავაკეთე? აა, თან მიდი, თან ჩაი. თან ჩაი. ძალიან მიყვარს. ატა შორის აი. ჩდილგა. აბირო გაგისჭობა. ნახავ ამას, ნახე? სუზემ ოთრო იჯდა ხოლმე და აუცადე რო ვიყავ და რო ვიყურებდა და ეს რაღაცებს მიკეთებდა ეს ესე რომ შევა მაგათ გულს ნახავს ჩილკას აია პირობას გადრო არავის არ დავსვა ესე რომ მიკეთებდა და რა მოდით ხა მოდით ხა და აუცადე რო შევიჯდა რო ასწორებდი გასა ხო ხო აი ხა მოდით ნახე აი ხალხო დაუწერეთ აბა თაია წადი წადი ცისაც რამდენი ხალხია გასპარვა ხა ჩამშეთ მოიცადე მოიცადე აუ ეხა ბესოსაც უნდა ვეხვეწოთ რომ მოვიდეს აღარ შემიძლი ხარ დღას რა ვარ ესეთი უპატრონო და უსაქმური მე და ამერიკას გამოვიხეს აუ გოგო ხო და რა უნდა გითხრათ აია მართლა სანამ დამოვიწყდა სოფის უნდა და ძალიან მოსვლა მაგრამ ამ ამათმა ხო ის კონტრაქტი გაქვს კონტრაქტი გაქვს როგორც ძალი შემოიყვანეს ის ერთი ყურა ეს ბანდა ბიჭო ეხა რა ვარია თქვენი საქციელი ვერ გავიგე მე რო აქ გამოსყანჩული დგავა რა ლაივზე და გახარ ბესო რა აკდეს შავ რატო არ ხარ თაია ფინალზე თაია მე თქვა თაიამ გააკეთა განაცხადი რომ ჩემი ჯუფიკო მაინც იგებსო და ჩემი და ჩემი ჯუფიკოს ქონებაო ერთიაო და ამიტომ ახაბერმა საზეიმო ვითარებაში უნდა გადასცეს მერე. ხო და ბესო თქვა რომ ანა მაინც იგებსო ჩემი და ანას ქონებაო. კაი გე ზათინტო ზათინტო. გაჩიჩეთ ვინც ხამ ეს მონაწილე რა ის ანათეო რა ხო
ჩვენ რომ ამხელი რაო ბიჭო თავი არ მოგაჭამო ბიჭო აი ხა ბიჭო არ გარგეკონოს მე ჩვენ რომ აუთსაიდერები ვიყავით ერთი ლაიქი ვერ დავაწერენ ფოტოზე ვინმე მხარდაჭერაში არ ჩათვალოს და აი ესე ედაო ესე აი მიდი რა მოდი ხო ეხა მოვაგვარებ ამას თან ვეთქვი რომ მოდი მოდის კამსაც დავა ხო იცი მიზაზი რატომაც არ მოგივარ და რანაირად არავინ არ არის მომისმინა ბიჭო, ახალი წლის ღამეს ვერ გავატარებ შოუში, სირბილში, გაქცევაში და გამოცდაში. დავიღალე. რო ვიმღეროთ ახალი წლის ჯადოსნურ ღამეს პრაიმჰაუსი. ბალიშის, ბესო, რატო გაბარდა? არ ვიცი, რა ვიცი, ეთყობა სიმართლე ვერ აი და აი. ა? თავი, თავიდე ხა შემოხოთ. რო ჩავდე. შესადგას. აი აა ეს ამათისაც და ვამოხილე. და არის ეს წავა. აა ამო. მოიცადე ბესო დავამატო, გაჭედა რაჯა. ეს მე ვიზეიმებ. არა, შენ ძალიან მიყვარხარ. ვიზეიმოთ ყველა ერთად ახალი არა არიგებს. ვითიშა თუ გაგიშეთ ზედან. ვითიშა გაგიშეთ რატო არა? ხო გაგიშეთ. ამ რაღაცებს შენ არ გაგემიჯნო ბიჭო. ეს გაბიჯნო სული არა. ბესო რაშვები ჩვენ გამოსაწყვეტი ხალხი ვიყავი. აი ზურ. ბესიკი. აფარი. აიყვანე ის მოტოციკლი გაგვადგი საშველი აღარ შემილია. მიდი რა. რატო არ ხარ აბა ფინალზე თაი. თაია ფინალზე იმიტომ არ არის. რო იპოთეკა ვერ მოხოდა რა? რა ვერ მოხოდა? დაო? იპოთეკა იმათმა იციან დაბალ პროცენტში სად არის და ამან ვერ მოხოდა. მე ბაი მარკეტზე რამდენი გიშდაფი! ძან ხაფა ანუ გვიანია უკვე ვერსაც ვეღარ წავალთ მე და ბესო ესე დარჩი და ბესო სანახარ. ერთმანეთი ბაის ნახოთ. რა თქმა უნდა დღე ეს აი რა ყველგან ვაპირებ წასვლას და გადავიკვეთოთ რა სამი. ბესო მაი აი ტელეფონის ნომრები, ლეპტოპები და დვიჟოკები იყიდებოდა, ანას ნომერი იყო მიცდებული მარტო და ეხა ხო ხვდები რატომაც არა. აუ რა პროვოკატორი ხარ. აიმე. ჩაუპარასკევს დომინოს რო აქცია ქონდა დვიჟოკებზე ყველა ამანი იყიდა და აბა რა. ეხ თვითონ რო გაიგე მეტასლა. აიმე. დარია თვითონ. შენ მე ჩვენ ჩაკე პრაიმჰაუსი გვაქვს აკეთ მოწყობი ლაივში. აუ ანა როგორ ანა დადის აი ესე რომ იცის რომ წაგებულია გუეჭველი რა ეხა. ბოლო ორი დღე ისეთები აკეთა მაგან ბზიკოს სახელოსნოში გნახავ სახელოსნო ნუ ძალიან მიყვარს ჩემი მეორე სახლია დაცვებთანაც მეგობრობ ამიტომ ანუ მისმინე სანამ სანამ რამეს სიტყვი წინასწარ იცინის ის ვინც ბოლოს იცინის აა ეს არის გულშემატკივარი. აქ კახაბერის გულშემატკივარი ამბობს რომ აი მე ბზიკო შენ პაპაოს გულშემატკივარი ხარ? ის ჯვა. როგორ გავიდა ჩვენ? მიკი ჩემთან და მეუბნება რომ ჩვენი ურთიერთობის რატო არ გჯერაო და მე 10 წლის მერე რომ ერთად იყოთ მაშინ არ დავიჯერე. როდის გითხრა? კი არ გჯერაო? ოდია, გაიცარეთ ბეგის ახალი ტელეფონი, ესა სინათლეზე არის. ბეგი გილოცავ. ბეგი გილოცავ, დამდეგს წარმატებები. რაღა წარმატება უნდა 15 პრომაქსი იყიდა თავის პოსებით. მეტი რაღაც არ მოტერაბაიტიანი პრომაქსი ნახე. მე 10 წელს უკანდელი 11 მაგ ხელში დაჭრა გახმა, მაგრამ მეუბედურმა 13 დავამტრო, იმიტომ რომ 13 პრომაქსი ეჩუქებინათ და გადამაყოლა თემა საქართველოს თანა. ბეგი გიგოცავ კიდევ ერთხელ ტელეფონს. ესო წამოდიო, აგე თაია შენც. ვინ თქვა? თაია, არა, მე ხავე ჩალეჩა.
მოდიო. ხახოთ, ხახო, ჯერ ეს ერთი გვიანია და მერე მიზეზი რატომაც არ წამოვიდი, ხო იცით და კიდე ხა ამაზე ვილაპარაკო. ახალ წელს მინდა რომ ბედნიერი ვიყო და არ მინდა შოუ-შოუ გაქცევა და გამოქცევა. უარგისი ხალხი ხარ. მართალი. და და მიჩემნია ჩემ თანა ჩემს მეგობრებთან ერთად შეხვდე ხა ანა ისედაც მოიგებს და მერე რო გამოვალ ნახავ და მიულოსო კიდევ რა ანა მიულოსო ვერ ახერა კაი ვიპია კრისტალი ვიპია ისე მიწერთ და იქ რაღაცა არ გადააგდო მერე გამოყენებული და ხო ეხა გავაგზავნოთ აბა სა რეკლამო ჭა გქონდა პაუზაზე ვიყავ გიბრუნდებით პირდაპირ ეთერში ნახოთ რა გადაწყდება თაია და მოვა თუ არა დღევანდელ ლაივში ეთერი ლაივში ლაივში ხარ ლაივში ხარ და მომისმინე მე ჯერ ჩემს მეგობრებთან ერთად ვარ და მე ანუ გამოვალ კარით და სადმე უეჭველი შეხვდეთ რა კი შემეხვიალე შენ მარტო იქნები თუ ანუ შენთან ესეც მე მეგობრებთან ერთად ვარ კი მომწერე სად იქნები აი მეგეუნებ თაია ცელოსში მოვა ვაფშე მთელი ავი ორი ფარსი სახელოსნაში მაგი და გარკვეული გაქვთ თუ დავრეკო არა არა მაგი და არ გვინდა ჩვენ ჩვენ მოგდავთ ხალხი ეს ბილეთი გვაქვს კი კი მოგوارებული აქვს უკვე ამ ხალხს იქნებ იცეკოთ მას ბესო კარგი არის გულ შემატკივარი რო ხარ წარმოგდენა მეკარგება შეიძლება არა უშო საკუთარი თავი არ დაკარგო თორე წარმოგდენას არა უშოს არა მეგობრებო არა მაგაზე ენერგიულად ბესო ძალიან კარგი ბიჭო უბრალოდ ესე რაღაცა ანა კარგი ეს პროვოკატორი მინდი მოკლედ გელოდებით გულები გამომიგზავნე ბზიკო იქედან იცოდე ესა თითო თითო გულები ხალებში მიყურე მეგობრებო მითხრე ის რომ ამოს გულებით ვიაქტივე აია ჰო ეა ახლა ხო ეა მე კანალები ვიჩავ ცუჩი ლაივი წავარა ნაიდა ვარკეთილში ხარ ბზიკოს უთხარი რომ ხრამ გასწორებული დაჭდეს აი ცოტა თავზემო ცოტა თავზემო აი გე ჩრდილ კარო თიც დამიქნევს და ესე გამიკეთეს მაშინ სწორდება მარტო ხრებში სხვა შემთხვევაში თაი მანდ ვინ არის მეთქი შენი ისა და ყველა მარშოტები ჩაგაბაროთ ისმისა და არის და როგორ არის აო მაგარია შენთვის არ მეკითხოს რამდენს აქტიურობ შენ უფლიანო ბრავო მაგარი ხა მე ლაივზე უნდა ვიჟრე და თქვენ სახში ზიქარც და ბიჭო წადი მეგობრებთან ერთად გაერთი რაღაცა რა ხარ წელი უსთავებში პატრონო ვარ და აქ წამოვე ესე მითხე სულება უფადრონა ვარ და აქ წამოვედი რა მან ვარ დაუდედა ხო ოჯახი მეგობრებს დაგინდა ბესი ბიჭო აი სამი მომისმე სამი ქალი რო ყოფილიყო ფინალში სიამოვნებით დავესწრებოდი ჩავიცვენელა აი მე მაგ შეკითხვა სამი ქალი რო ყოფილიყო ფინალში ბესო ვის უგულ შემატკივრებდი ან ას ო შემდეგი კითხვა მე პრაიმჰაუსი იცი რა აქედან ორის გამარჯვება თანაბრად გამიხარდება ბესო შენ მაგ და ქალმა დაწერა ფულს უხდიანო და ბზიკო ისეთი ბათხოვარია რას არ წავიდოდაო და ეი ახლა გამიმინდა წერა შენი ბრატ ფულს უხდიანო ვინ შენ მაგ და ქალმა დაწერა ბიჭო ფულს უხდიან ბესო და ბზიკო ისეთი აი რატო წერთ ესეთ რაღაცებს ხახო ვიცინით ხუმრობთ აგერ გულდაწყვეტილი ვარ ბავშვები ცდილობენ რაღაცას ხიარულობთ ხო და რატო წერთ ესეთ კომ ამახალ მომენტში მე ვარ საერთოდ გითხულობ თქვენ გისმენ კიდე მე ვარ გრინჩი ხა კიდე მე არ ხარ გრინჩი შენ მე ვიცი რაც ხარ შენი თავის ხა იმასე შენი თავის გლა აი ეს ვიცი რა არის პროსტა კარგი თქვი ხო ხე კა მოდი ახ მაგ მეკეთ ხო არა ფონდანა სანა და ბესა აი ლაივს ხავს ახალი და მინდა და გამოგეხა და ნაო აი ლაივს
და ვიღაცამ ძაა მაგარ კომენტარი დაწერა, რა ტრაგედიები გარე შე რა კარგები ხარ. აბა. და ნახო ერთმა. ბესო ვიკი ისაა. ვერ გავიგე. ვიკი ისა მოგცანს და ჩემი ხმა აღარ ისმის. მოგჯერ ჭედავს ხოლმე და არის მის კარგად რა. ეხლა? ეხლა არა უშოს. ხო, ტელეფონი მომესწრო და. დავედი მიყარხარ. ისა მოიცა ეს კომენტარი უნდა დაუსკრინო ერთი წამი. ო, ეხლა წად. კოცნით ბევრს და ამდენს გილოსავს. გამიწვა. ბიჭო, აბა შენის მე არ გილოსავ. აბა შენის. ეკრანიდან დაგი. დაამიყარხარ. წავედი. აი შენ გილოსავ, შენ არ გილოსავ. გამიწვა, ნახავთ რა. დაი შემეხმიონე რა რო გამოხვალ გარეთ.